ჩემი პოლიტიკური ცხოვრება ბათუმში დაიწყო. Ამ სიტყვებით მიმართა უკვე აჭარაში ჩასულმა მიხელ სააკაშვილმა ამომრჩეველს. საქართველოს გაერთიანდება მხოლოდ და მხოლოდ მიშა სააკაშვილის შეუძლია ეს. Მიშა სააკაშვილმა შეუძლებელი შეძლო და კიდევ შეძლებს შეუძლებას. Მე მჯერა. Უმუშევრები აღარ იქნება საქართველოში. საქართველოს სიღარიბის გარეშე. მომწონს ეს სლოგანი და პრობლემას. Batumi შემდეგ იყო ქუთაისი და დღის ბოლოს ზუგდიდი. Პრეზიდენტობის კანდიდატმა დღეს სამი რეგიონი მოიარა.